ამ ქვეყნის მოსახლეობის უმრავლესობა თანხმდება, რომ კაცობრიობის პირველ სექსუალურ აქტს წინ ჭამის პროცესი უძღოდა. და იმ ვაშლის ხრაშუნის ექო დღემდე ისმის ჩვენს ცისფერ პლანეტაზე, რომელსაც ხოთაშორის ვაშლისავე ფორმა აქვს. მიუხედავად უამრავი ტაბუსა და წინააღმდეგობისა, რომელიც შეხვდა და დღესაც ხვდება ადამიანის ამ უკვე არქეტიპულ საქმიანობას, ჩვენ სხვადასხვა ინტენსივობით, მადისა და ტემპერამენტიდან გამომდინარე, დღესაც ვაგრძელებთ ამ ამბებით დაკავებას. რადგანაც ასეთია ჩვენი თვითგადარჩენის ინსტინქტი, ორივე აუცილებელია, რომ ადამიანმა სიცოცხლის უწყვეტი ციკლი შეინარჩუნოს. იქამდე მაინც, სანამ ბიოლოგიური განვითარების ახალ ეტაპზე გადავა და დამტვერვით ან კლონირებით გამრავლდება. თუ კი ასეთი რამ საერთოდ მოდესმე მოხდება, ბუნებასთან უფრო ჰარმონიული შერწყმის ან მეცნიერების განვითარების გზით, რაც როგორც ჩანს არც ისეთი ადვილია, როგორც ერთი შეხედვით გვიჩვენება. რადგან ერთი მხრივ თუ ჯეიმს კემერონს მენდობით, ადამიანი ნელ-ნელა სცილდება დედა ბუნებას და დრაკონებზე მუშხუილი ავატარები ჯერ მხოლოდ წარმოსახვით უცხო პლანეტებზე ბინადრობენ. მეორე მხრივ კი, როგორც ვუდი ალენი ამბობს, როგორ უნდა აიყვანო მრწამსის დონეზე მეცნიერულ-ტექნიკური პროგრესი, როცა ჯერჯერობით ტოსტერიც კი ვერ ხოხავს პურს ზუსტად ისე, როგორც ჩვენ გინდა. ამიტომ მოდით, დავთქვეთ იმით, რაც გვაქვს. და უბრალო, ადამიანურ ისტორიებში ვიპოვნოთ ჩვენი სულიერი სიმშვიდის ფორმულა ამ მატერიალისტურ სამყაროში, რაც ჩვენს ურბანისტურ ეპოქაში ასე ჟღერს. თუ პური ცხვება და მეტრო დადის, ესე იგი ყველაფერი რიგზეა. მეგონი თქვენი ნომრის დათმობა ამათვის მოგვიწევს. ხაბაკი. ზე რომლის იდეა იყო პირველი ღამის სასტუმროში გატარება? ბიჭო, ორივეს. თუ წარმოვიდგინე ჩემთან სახლში სიტუაცია, ნათესავები, დედა ჩემი, მამა ჩემი, დილით 7 საათზე ან წითხელში რომ შემოვა და აბა ბავშვებო, პირველი ერთად ყოფნის დილა უნდა დაგილოცოთ. ისე მე რომ არ მეთქვა შენ მას იაპირებდი ხოთაშორის. მე რა გინდა რო თქვი ხო დაგეთანხმო. მთელი კვირა ვკერავდი ჩემს, რა ეს იდეა დაეფინანსებინა და დააფინანსეს. ნუ იასნია მასე ჯობია, აბა სახში პირველი ღამის გატარება ყველა პუნქტში ტვინის თქმა. ცხოვრება რომ მომიწევს, ეგეც მაგრამ გრუზავს და ხი კიდე პირველი ღამიც იქ რო გამეტარებინა, აი პროსტა არ არსებობდა რა. ესე მაგარი ქორწილი გამოაცხდა რა. ბიჭო, ძალიან მაგარი. შენ ასე თუ სა? კი, მაგარი გამოვიდა. და ჩემს ბიძაშვილს რო დაუწები შეიძლება იყო მაგარი ბანზი პონტირაო, რა კარგი რა. ნუ რა კარგი გახდება ხო? მე რა მოხდა, დათრა სასტავი და ცოტა გაჭედეს რა. რაც თავარია ყველა და ყველაფერი შევარიგე. და კიდე შენთან პირდე არ დაგვევოდა მომცდელია. მე? ო, შენ. მე ძავლიე ორი სამადლობელი. კი, აღონ ლიტრიანი ყანწით. რაც მომაწოდეს იმით დავლიე. ორი ზენი ნახე. მეთქი შეჭამდნენ ერთმანეთს. აა ჩანთა. ბიჭო, დანარჩენები სად არიან? ბიჭო, დანარჩენები გუგას მანქანი თვალები ბოდიაო. ხე. გასაპირებთ ხა? ჯერ? ო. ჯერ რავი გოგოებს დავტოვებ და მე ბოზებში. სოლიდარობის ნიშნად ჩვენც დავკავდებით სიყვარული. აუ დროზე დავიხალე. კაი, მოდივარ, მოდივარ. კაი, წავედი რა თქვენის. მოიცე, ჯერ კი არა შეიძლება და მოიცე. ხოიც რა არ ვეწერე. კაი, მოდი, გაგიწორდება. ხა. რა ბიჭო? და უძარდა გული. ადა წავედი რა წოფოდი. აი რა, მაგრა და მეწევი.
გილოცავთ, გილოცავთ. მადლობა. სასტუმროსგან საშუალო. მადლობა, მადლობა. იცოდეთ რამე რომ დაგჭირდეთ? არაფერი არ დაგჭირდება. ზათვარ გემსახურობთ. მადლობა. სასიამოვნო ღამეს გისურვებთ. აიხო, ქმარიო. დიოსიცაც ხო, ფუტუალეჩი უნდა ძალიან მაგარი. ხაც მიშელო ცოტა მოწესიდა და სუბაში შენს მომზადებდა. წავედი ხო ტუალეტში ვზივარ და იქიდან გირაკა. მოგიყვები, მოგიყვები ხო. Thank you.
გენერალ. იდიოტი. გამოფხიზდი, გაახილე თვალები, გეხვეწები რა. ვაცადე რა. მე გამიმარჯოს. So. So.
სა სა ეხუმრე რა უნდა დავწახო ნანა მუსიკის მომავალ მასმენეც მოსულა ხო? ესა გემართა ლევან, შობერთან გადავდივართ დროებით. ხალხი რეალიტი შოუებში მიდის და თვეობით კამერებთან ერთად ცხოვრობს. მე ისინი ამას ფულისთვის და პოპულარობისთვის აკეთებენ. ხოლო ჩვენც გადაიღებენ კინოს. მოდით შვილი. აი ეს იქნება თქვენი ოთახი. ძალიან კარგი ოთახია, ნათელი.
ტელევიზორი, კომპიუტერი, აივანიც არის. ვერა თქვენე. იზო, ნოჩი დაწება ჩვენ, მე და მამა შენძელო თახში. გენაც არ ჩვენ. ქორწილში უფრო მაღალი ჩანდა. წავიდეთ ახლა და ჭამ. ლევანიკო დედიკო, ხაჭაპური ხომ გიყვარს? კი, ძალიან. და ნი ბეკალო თავი, ხაჭაპური წუღა და ჩიბურეკიც. გელო დევიდ. იზო! ბავშვებს დავწახები, დიახ უძებათ. კაი, კაი. დედა, ადექი რა გარო? იმან ქიდობისა ბავშვებო, თათუთა დედიკო საუზმე მზად არის. თათუთა ვინ? მე. ბაბუა ჩემს უნდა და ჩემთვის თამარის დარქმევა. мама გაჯიუტდა და მაკა დამარხო. ბავშვებს მაინც თათუთას მეძახდნენ. სამილი ხარ? წავიდეთ ჭამოთ, თორე გადაირევიან ისინი. და სამსახურში ხომ უნდა წახვიდეთ. დრონშია? იზო მეუბნებოდა დღეს დილით ჩერო წახვედით. ლევანი რა კარგი ბიჭია, მორიდებული და წესიერიო. ფანალბაში ძე და ცუდი როგორ იქნებაო? ე. ა. ესე იგი მე ვარ წესიერი, ხო? არა. წესიერი ვარ. ხო. წესიერი. დანა! ორეთო. ბაჭა მე რა მეგოგოთ ფუტბოლი წება სადაც აგერ დაჩევისიცე ჩაუჯდებით. ეხლა მე ისედი ბაჭი ვერ შეაჭიგენა ცოლი? ასე. ესო ისეთი ლობიო გავაკეთე. უშე შემოგევლე როგორ მშია რო იცოდე. იზო მიდი რამ წრიდი გამოიტანა შემოგევლე. აი მანძე ვერ გავალ, ბავშვების ოთახი უნდა გავიარო. უხერხულია. რა არის უხერხული 8 საათზე არ გადამრიოთ კაცი? ნუ რა მაჭმეს ლობიოს წრილის გარეშე? იმათაც უთხარი გამოვიდნენ და ჯამოთ. მიდი, მიდი. ა, რაღაც მიყურებ ახლა, მოიტანე დროზე რა. მაცადე სათვალე დამკარგე.
საგიჟეთია პოსტა რა. Ну, райцоте хайза. Кинеба утра шенებს რომ მარტო გამეკერე დღის ნებისმიერ მონოკაჩის დააყრუნონ და შემოვიდნენ ისე რა. კარგი, დაწყებდი ვეტყვი. აღარ შემიძლია ეს. Ну, მეც არ შემიძლია და ვეტყვი მეთქი. გასწორებს. გაჩხილებაში მოგებდი. იზო მოიკამჩნის თუ დაუჯახო პატრონს. აი, ნუ იბოტებია. Какие так вот персоны висяте? Угу. ბავშვებო, მოდით ვახშამი მზად არის უკვე თათუთა დედა. წავალ მე წამოწვევი ცოტა ხანიდან. სად წამოწვევი? ფუტბოლი იწება. დავანებე ბიჭთავი. რა თქვია დავანებო? მაჩი ვარ შენ უდი მაგ ჩაციებო. ბარსას ფანი ხომ ხარ? ა? კი. ხო დავგე და ჩაუშდეთ. მოდი, მოდი. მოდი, მოდი ახლა და ჩაუშდეთ ერთი კარგად. აში ახლა. დავ. ნანა, ლუდი მოგვიტანე გენაცვანე. გავოთ. კიდევ ამგზე მაგარი ფანი ვარ რა. ჩვენ შვილო პირიქით. როგორ ცეთ პატივი იმას ფიქრობ, როგორ გასიამოვნოთ, როგორ შეგიქნათ კომფორტი დედიკო. დედა, გასაგებია, მაგრამ ზედმეტი ყურადღება ხომიცი არა, არ სიამოვნებთ კაცებს. ეს ოთახში შემოვარდნები. რაკთა შვილო სხვაგან ხوار გადასახლდებით, ყველანაირად ხელს გიწყობთ. Ну, რაშია, ეხლა ეს გადასახლებას და კოლექტივად ცხოვრება შორის არაფერი არ არის? კი. ბებო, განებე თავი. ებიჭა. გავიდა მარცხნი. გოგან. შედა. ახლა აბა გააკეთებ და მითხარ გამაგებინე რა. რეზო. ჰო. დიმილაც მიერთი. მიდი ნაჩი, მიდი, მიდი, მიდი. ო. ებიჯა. ნაკე, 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 ნაკე. არა, არა, მაგარი თამაში იქნება ნახე დღეს ანა.
ალკანალის სამსახურში აცხადებენ, რომ პანიკის საფუძველი არ არის შედაქაოფის წყალმომარაგების სისტემაში, წყალება მოგზურად ლაბორატორიულად მოწმდება და მოსახლეობა საფრთხე არ ემუქრება. ამაშენი როა ადამიანი მოიწამოთ ეს სავარაუდო ჩათვლის არა რახმაზე აღრიალებს ტელევიზორს ტელევიზორის ხაიზე და თამახლოვაზე და თულხანიშვილი მომეცავა დღეს რა ვქნათ ცოტა ხანი ვინებიურათ მერე ავდგეთ და კინოში წავით მერე სტეიკი ვჭამოთ ქუჩაში ვიბურიალოთ და სახლში გვიან შენი ერი გეგმა მურვან ყრუს გოგო. კარგი რა мама ჩემი რა საყვარელია რა გურ უყარხე. კიდე кайფები. მე და მე кайფები ხო არ ვაგინებ რა. ბიძა ჩემი მოვიდა. ახალი ჩამოსულია ყაზახეთიდან და ალბათ ახლა მოლოცვები და მთელი ამბავი ეწდება აქ. ჰე, არ კიდია, ჩვენ მაინც მივდივართ. უბრალოდ სიყვარულია, სიტყვა ისე გამოწვეტი. დავდგეთ. ესე დამენძრევა მაგა. აუ, кай რა ლევან. მეც ასე არა ვარ, ნუ შემჭამე შენ ფაქიზი სული და ნაზი ფსიქიკით. აუ. ვაჩევინა. ბაჩე, გამოდის წინა თათუთას. ბაჩე. დაიყვანე რა არის ეს? აი მე დედიკო ვერ დავაკავე თათუთა. აი მე მაპატიე შვილი ვერ დავაკავე გამოდიაკი. აი მე საგიჟეთია პროსტა ეს რა არის? შენთან ესე არ ხდება ხო? ეს არ ხდება. წასვლა რო ჩაგოშალა ხო იცი? რა? ხო ნუ მოსალოცად არიან და ტეხავს. აუ, აი რა. კაი რა, ცოტაც მოიწმინე ჩემი ხატი. ჩემი ბაჭი. Ну, ბაჭიას ნუ მეძახი რა, ეგრევე ფრუსტრაციაში ვარდები. ხო, კაი. მისი ჩემო ბატონებო, მე მინდა ამ ორი მტრედის, ორი გვიტის სადღენძელო შევწვა. შეაბერდით ერთმანეთს, იღუღულო და იხუხულეთ ერთმანეთში. არ გაჭიროთ ხმას, აგიმართა. კარგად იყავით. ბაჭე! ალბათ კარგად იყავით ძოცხეთ. ჩამოასხი ერთი რა გამახსენდა იცი? ნატო, ერთი წაუღიგინეში შემოგევლეს ჩემი თავი. აჭირიმე. და სოფელში ვიყავით, სოფელში და მაშინ რა იქნებოდა, მაგა იქნებოდა 7-8 წლის, 9 წლის. ხო. უცებ რას ხედავ, კაც? კალია და პებელა ერთდროულად დააჭდა მაისურს. გათერდა ბავშვი. შეეშინა. შეეშინა. აბა. არა და რო შეგეხედა? კიდევ ანგელოს გავდა ამას შემოვა. წმო მიწყერ. შემოციცინა თელა. ჩემო ციცინა თელა. გაჩერდი, გაჩერდი.
თათუ დედა ლევან შარვალი გაუთოვე და შემოვიტანო? დედა შენი რატომ მიუთოვებ შარვალს? შემოდი დე. კარტოფილის ხვეზელები გავაკეთე და აქ მოვიტან. თათუ დედი კონატო პოპულარი მოგიტანა, მოგეწონა. მართალია პილგრიმი არ არის ოქრო, მაგრამ მე მომწონს. შენ დედა. კრეტინი ხარ. საწოლა ჩაცმული რომ წვები მოცალზე თეფსი და ბჭამ და დისკავერის უყურებ. ხუთქარი მგონი ხარ. მაინც რას ვიგებ? მაღიზიანებს ახალგაზრდა კაცის ასეთი საქციელ. მე კიდე მაღიზიანებს ის რომ ჩემ ცოლს არ მოწოს ის რაც მე სიამოვნებას მანიჭებს. მე კიდე მაღიზიანებს ის რაც შენ სიამოვნებას განიჭებს. რატომ მე ის ტერიჭკები? რა დებილობაზე მიტრაკებ? რა დებილობაზე მიტრაკებ მე? რა რას გავხარ? თათუ დედიკო იზოს მე მაქვს ქვევით ჩავყადე ხანზე და გამოდი რა მე აღეთ. კაი. Lord Shane zratsrom chemtvi Monsia magridangomet sigaruli sigaruli холод женец холод женец зигаруми сигаруми холод женец холод Surveveti Kudlopili ga Zivaruli მადურებერი დღევანდელი ახალგაზრდები ჩემუნატო უმადურები თან გადავყევით ცივი ცხელი სადილი ბახშამი დესერტი რა ესემონებოდა რა გაიხარდებოდა მაგრამ არა დაკრა ფეხი და გაიქცა ისე რომ ერთი სიტყვაც არ უთქვამ შენ მამაჩემი ხომ გახსოვს მუშს რომ დაარტყავდა მაგიდაზე 20 ადამიანი რო ყოფილიყო ოთახში 20 კანკალს დაიწყებდა ერთ შემომხედავდა რომ ყოველწიურად ძან ერათა ჟენეთან ერთად
დედა ჩემთანაც ვიყავე გუშინ. მამა ჩემს ყავდა თავის მაგაცები ამოყვანილი. აუუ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 უ
ერთად გამრავლდით, აბა თქვენიცით, გამრავლდით, გამრავლდით, გამრავლდით. ხო ვითომ ეხა მაგათ უნდათ და მე არა. არა და გვითხრა ექიმა, სამი წელი არაფერი არ არისო. მე ბებია ჩემა შემჭამა. რატომ არ ჭამ, რატომ არ ჭამ, რატომ არ ჭამ, რატომ არ ჭამ? არა და რა ჭამო ჩემ თავს გაფიცებ. мама ჩემი ხორცის გარდა საჭმოს არაფერს არ ეძახის. ძროხის ხორცი, ღორის ხორცი, ძროხის ხორცი, ღორის ხორცი, ცხვრის ხორცი, ძროხის ხორცი, ღორის ხორცი. ქათმის ხორცო ხორცს არ ეძახის. ხო, ქათამი ბოსტნეულიაო ამბობს. ხოხა როგორ ავხსნა მე მაგას რომ ხორცს საერთოდ არ ჭამ. მოკლედ ერთი სული მქონდა როდის წამოვიდოდ. დაურეკე გიგას. გამომიარეთ ხო. იმან ახალი უფროსი დამინიშნეს და გვიანობამდე დამტოვაო. მოკა დამაწყვიდეს ნერვები. უი, დღეს გიგას ახალი უფროსი ნახე. შორენა ქვია. აა, ხო, შუადღეს შეურბინე სამსახურში. ჭიქების ფული გამოვარდი მაგას დაბადებისთვის. იცი როგორი გოგოა? ძალიან მოკლე გაბაცვია. შემოუწყვეს გრძელი ფეხი მაგიდაზე და ყავასროს. ხო, რა ვიცი? რატომ დადის ეგეთ ჩასმული არ ვიცი. ეტყობა რაღაცა კომპლექსები. კაი გოგო ხარო დამირიკე, რაღაც დავიცარე. კარგი, მოვიდეს, კარგი. ვაგიგა. კოჯო. ძალიან დავიღალე. ხო. რასო? კატლეტს. ვა, მაგარია. მირი გამოიცვალე. აბა კატლეტიო. სოიოს კატლეტიც კატლეტია. ქობულეთი ზღვა ზღვა არ არის და სოიოს კატლეტი კატლეტია. არ გინდა შენს. ყემალი გვაქვს. კაი რა გიგარა, ერთი კვირა დარჩა. მე რა გაგიკეთებ ნამდვილ კატლეტს? ერთ კვირაში გაფუშტება ეს ფარში. მე რას მომიქრია საერთოდ? დამავის და მარხვაზე რო იყავ. ეს შენ რა დაარღვიე? არა. აუ, კარგი რა გიგარა. ხო დაიფიცე ბოლო ერთ კვირას დავიცავო. ბოჭო, გეფიცები არ დამირღვია მართლა. აბა ჩემ თავს გაფიცებ, დღეს რა ჭამე გარეთ? კარტოფილის ღვაძლები ამოვიტანეთ სამსახურში. ეგ სამარხოა? აბა, კარტოფილია, ცომი და ზეთი სამარხოა. მე რეიცი მაგ ღვაძლებს რა ზეთში წვავენ? საერთოდ არ უცვლიან იმ ხორციანსაც და იმ კარტოფილიანსაც ერთ ზეთში წვავენ. მომიზნე? ეს ხორცი ცომშია, შიგნით ამ ზეთთან შეხება საერთოდ არ აქვს. ხო რა ვიცი. ჩაი დამისხი რა. მაკამ დარეკა. ლექსო შეუმცირებიათ. რას ანუ, რას ქვია შეუმცირებიათ? ხო, მაგათი განყოფილება საერთოდ გაუქმებიათ. ორი კაცი უნდა დაეტოვებინათ თურმე მარტო. და ერთი ვიღაც გოგო დატოვეს, მარკეტინგის დირექტორის ლობოვის საცოლეაო. და მეორე ვიღაც ბიჭი ყველაზე მაგარი პორტფელი ვისაც ჰქონდა. ხო და ლექსო შეუმცირებიათ. აუ მაგამ არ ვიცით რა ვქნათ. სამი თო დამჭა სათვალის განვადებაზე გადასახდელიო. გახსოვს რომ ეუბნებოდი არ გადახვიდეთ? რა უნდა და გადასარევათ იყო ჩვენთან სად მიდიოდა? რა ვიცი. აუ გიგ. თქვენ ახო არაპირებენ შემცირებებს? არა, პირიქით ამბობენ ორთვეში ხელფასებს გაგიზრდითო. მართლა? აჰა. აუ რა მაგარია? მაგარია. და ეს თქვენი ახალი უფროსი რა შვება? შორენა. რა ვიცი? ეგეთი მოკლე გავებია ცუესო? რა ვიცი, გოჯო, სულ ორჯერ მყავს თანახი დღეს და გუშინ. გუშინ რა ეცო? გუშინ? კაბა ეცო მოკლე და კეტრები. რატომ იცოს ეგეთ მოკლეებს? რა ვიცი, ალბათ ლამაზი ფეხები აქვს. ხო? ჩემზე ლამაზი? კაი, გაჩერდა. რა იყო? გრატო გაჩერდე? გაჩერდე. გრატო გაჩერდე. შეიძლება. უი და
მამიტყა. რაი ჩამოდი. არა და მომინდა. მისმინე ის როგორ რა? ცოლს თუ უნდა ოქმარსო, უარის თქმის უფლება რა აქვს რაღაც. ეს ქმარზეა. ხოდ როგორ რა? ქმარი თუ მარხვაზე არ არის და მოგთხოვს, უარის თქმის უფლება არ გაქვს. არა და მართლა არ დამირღვევია დღეს. ხო კარგი არა უშვებს. გიგა დარღვიე შენ დღეს. არა თქო, ხო გითხარ. არა, იცი რატო? სოიოს კაკლიც რო გიწოდი, ზეთი გათავდა და караქში შეგიწვი. მართლა? ხო. ერე ხომ დარღვევა? აბა რა არის? караქი ძის გამზადდება და ძე ცხოველურია. ანუ აცი აზრი აღარ აქვს? ნუ ყოველ შემთხვევაში დღეს არა. გუჩ მიყვარხა. მეც. ვიგიგა. ხო გუჩ. თურმე ესე რა წყო ფეხებს მაღლა. უნდა წარმოედგინო შენი კვარცხლჯრედი. და როგორ მიდიან მისკენ ბევრი სპერმატოზოიდები. მერე უნდა მოირჩიო ერთი და უნდა წარმოედგინო როგორ შედის ეს სპერმატოზოიდი კვარცხლჯრედში და როგორ ანაყოფიერებს. თურმე 40% ზრდის დაფეხმძიმების შანსი. აუ მიდი რა მაცერიდან წვენი მომიტანე. ეხლა. შეწვი? ხო. მე ეს რომ სამარხო караქია. რა? აი. აწერი. უი. მიდი რა. ათლეტი შეცვი. ლაშვარცაზემ ზემ შორს ხივი გასთორცნა და ეს ხივი მზეს გაეკრა გახოცნა. შეკრთა მიწა და მის გულზე ნელა ნელა გაიფურჩქნა.
ძველი საათია ე 4 ხდება ой აუბედურება ეს შუა დღისას დათრობა თავი მისხდება რა ო აბა ეხლა ქელეხში ბოლომდე ხوار დავრჩებული ჩეჩემო ბიჯო ეს თამადა ვინ იყო ე მიძა ჩემის ბავშვობის ძმაკაცი ე საწალი ვასკატო რაკაცი აზე ხარ ამდენ ხალხს დაწყვიტა გული აბაჩე ბიჭო რა გინდა სახშიტო ა მამიდა ჩემო მაგარი პურმარელი ჩამილაგა კაი ვინ უკვე მოდი რა სადმე დავჯდეთ რამე გავაფუჭოთ რა ო არა რა მეზარება რა ავალ სახში წამოწვევი თან მაგარი მომშვიდა გიჟია ესე რა ხშია ბიჭო უფრო დამოდი ხა არ მევასება რა ეს ქელეხის საჭმელები რა თითქოსში გაკეთებული კოლექტიური საჭმელი არ მევასება რა ჯარისმენ არ ნერვიულობთ მაგ ყველაფერი გემრიელი იყო ციგარი ო არ გეწყინო სკეპში მაგრამ მაგარი ტუპოი ხა რა და პირში ვაფშე გემოც არ აგა ვისა ბიჭო მე ო შენ აბა რა მოგეწონა იქ შეჩემ სოკო ძმაო რა სოკო შე ბოგანო შენ მოშმოტილი ნიგვზით და цаრიელი ძმის გემო რო ქონდა ის სოკო მოგეწონა არა ო მართალია სოკო მაგარი გატეხა აუ დათა შენც მობას ფიცავ არ გუშინ მამაჩემმა ნიყვი მოიტანა მარიკო უკვე გააკეთებდა რა აი როიცოდეთ ეგარი ნაღდი სოკო რა ძმებო რა აუ მარიკო მაგარ საჭმელებს აკეთებს აა ვაფშე ჩემთან ხო არ ავიდეთ ე არა იყოს გაუჩერე შეჩემ ავა მაშინ ერთის გავაბრუნოთ და მეავა რა. ე. საწავიღეთო. სუპრაზი ხوار დამჭა. ახი რა მანდ ეგდება. აჰა, რა შეჩემა რა. ე, ეს რა არის? ანახე. ე. ეს ათი პოვედი. რა ვაკლებდი? ამას ერთი კვირა ავეძებდო. ვისია ე? კიკეთის გასაღები. ბიჭო, ერთი კვირა თუ გამიყავი ასული. ნონა ერთი ბოზი, მაგარი ბოზია რა. ოდა აყვანილი მყავდა. ბიჭო, ვერ მოვითმინე და გზაშივე მივაყუდე რა. ბავშვი და მაქსიმენიაზე მიიღო. თუ რა ბანძი ხარ. ოდა აუდი ვარ ბიჭო კიკეჩი. სადაა გასაღები ბოზი შულო? მეორე სართულის პანჯრიდან გადავაძრინდი. კიდევ გისოსებს წამოიღია ეგ და და. ბიჭო, ვარაო ეს. ეხლა? ო რა, ნონას დაურეკა. სიატრაკი რა. მთელი ბატალიონი ბოზი დაგალებებს. ეტყვი და წამოიყვანს რა. ფული გააკეთე. მაქ 1000 დოლარი. აა, მე მეტი მაქ. მეც მაქ ე. ოცა, შენ წამო? თუ ეგეთ რაი საქმეზე მედიხართ? ვიდი, ვიდი დაკოპე. მოიცა, მოიცა. გადავალ და მოვალ ახლა ვე რა. მოიცა, სადღა მიდიხარ? სახში. კარგი. მარიკო სოკოს წამოვიდა. აუ. ნუ გავაგებინო ამ გოემს. გემრიელი სოკო რას ნიშნავს? მოიცა, მოიცა, მოდი. ბიჭო, მარიკოს რა უნდა უთხრა, სად მივიდივართო ე? რომელიც იგივე უთხრა დელას და არ დამიწყოთ. რა უნდა უთხრა, 1000-დან ავდივარ, კიგეჩი თქო რა. რაზე ვრო გკითხოს? 300-დან უთხრა რა. ეც იგივე უთხრა? ო, კიბიჩ, რა გეშველება, რა ტუპოა ჩემ. მე მკიდია ძმაო, დამუნას გრიპი აქვს 3 დღით დედამისთანა. ალო? ნონა, როგორ ახარ ლამაზო? ჰა? მე ვარ დათა, დათი. რატო ვარ ტუპოი ბოზიშვილი? მოიცა. კიბიჩ, დაიკიდე რა. ჰო. ა, კენ, რა მალე მოხდე? ხო, მარა უნდა გავიდე ეგრევე რა. სად? კიკეჩი ავდივარ დათასთან. ვინ და ვინ? მე დათა და კირპიჩა. რატო? გავიდე, დათა დათგუნულია რა მაგარი რა. ხვაზე ხარ დღეს ბიძა დაასაფლავა და არ გვინდა რომ მარტო დავტოვოთ რა. აუ ხო, საწყალი. ბოდიში მოუხადე რა რომ ვერ მივედი გასვენებაში. ბავშვები ვერავისთან დავტოვეთ, არ მამა შენ ცუდადა. ე, რა ჭირს? რა მგონი კუჭია ქაშლელი. გაწია. შენა სოკო გააკეთე? კი.
მიდი რა რამეს ჩამიდე რა. რა თქვიდა? ხო იცი დათას როგორ ევასება შენი გაკეთებული სოფო. თან მაგრად გაუსწორდება რა. აჰ, ათა. მოცადა. ნიგოზი ხობლმათა? კი, კი. ისეთი გემრიელია შენ რო იცი ხოლმე? ჯერ არ გამისინჯავს. ცხელია, ეს ცივი უნდა ჭამა. მანახე აბა. აი. ჰიჰიჰი, გასუნია. ბავშვები სად არიან? მიცადინეობენ. აი, ყავები მე. მალები ხო? მაუჩი რა ნახო დათა როგორ იქნება რა. შეიძლება გამეთ დავჭე. ვამაშენს რო რამე მოუვიდეს, მე რა ვქნა მარტო აქ. აი და რა უნდა მოუვიდეს, ტრაწი აქ რა. ო რა ვი. აუ მაჩი. აი, წავედი მე. ძალიან მიყვარხარ. მეც. დამირეკე, სანამ მოხვალ, რაღაცას დაგაბარებ. ნა. მან ბაგაჟნიკში ღვინო და რაღაცეებია და ლამაზად გაგვიწყე რა. ვა, თაუკე ხო? რა მოგარია? აი ხა, ე მე რო ვარ დავწყოთ, ბარემ ეხლავე გავინაცვლოთ მიმისხე. დავაი, დავაი, ავი. კირპიჩი რომელი გინდა? ბიჭო, აი ეს რა, კრასოტკა. მადი? ო, მაიცა მე აღარ მეკითხე, ვიტო. მე ის ქერავევასება რა ხათუნა რა. მოიცა მე რა კიდე ნონა შეჩემა. რა იყო რო? რა რა იყო შეჩემა? ექვსი რა ყავს მოთხნულიტო. მაგრამ სუფრის თავში დაგსვით მეფე პატარძალივი და დაგლოცეთ. ე, შენ არ ამბობდი მაგარი ტრაკი აქვს, ხო? ბიჭო, აკ, მაგრამ ახალი ხორცი მინდა რა. ე, ახალი ხორცი მესმედაც მო. მე ნონა შენთვის ახალი არაა. მე ხათუნა მევასება, ბიჭო. ნუ ნახე რა, შენ ბავშვიდან ეგეთი ჭინჭყალი რატო ხარტო? გლოვიარე კაცი ვარ, არ უნდა დამით, მოდო. ე, მოიცა რა თქმა. ოე, ოე, ბიჭო, რა გჭირთე? ბოზები არიან. ჩუმაჩო, შენ. ფოტო თელეგრამზე გარიქნებიან? მივთქეთ და სათითაოდ გავადუღოთ. რა, ვერა? ისე მართალია, ხო იცი? ხო, მარა პირველი ხათგונה ჩემია რა. აოკეი. კიდე მემოძახიან თუ ბოისტო? აბა გამომართე კერპიც. დავაი, დავაი, მიდი. აა, როგორ ხედე? ე, ცოტა დავლიოდა რამე არა? ხო, აბა რა, მარტო სექსისთვის ხო არ ამოვედით, არა? მოდი ახლა, კაი დრო ვატაროთ და მაგარი გავერთოთ, არა? გავიმარჯოს. ხათუნა გავიმარჯოს და ჯანკაცორმას გავიმარჯოს, არა? ბაზარი არა, გავიმარჯოს. მოიცა, მოიცა. დათა მომეჩიკა. ეს ჩემი დაას პიცა. ვასობიძია, ძალიან მაგარი კაცი მივაბარეთ მიწას. უკანასკნელ გზაზე გავაცილეთ რა. ჯიგარი ხარ გებიჩო. მოდი ჩემოგენო ხსოვნა იყოს. ნათელში იყოს ბა ვასობიძია სული. მართლა დათა? ო რა. ა. მაგის გელეხიდან მოვდივართ. აი ეს პურმარილიც იქიდანაა. ძალიან გემრიელი საკვა.
ნე ეგ სოკო ჩემი წოლის გაკეთებულია ვაუ ომაგარია ხო არ მომწამლავს ას მოგწამლავს ხო მოგიხარი ჩემი წოლის გაკეთებულია აა ბავშვიცა ვარ ძალიან გემრიელია ეს მისკი პიჩ მოდი გადმოგიღვერთ შე გოიმოშე მოდი აბა ერთი რა გაიგიშე თავითო რა გემრიელია ბოზიშვილი ამა მერას გეუნებოდი ბიჭო მოდით ბიჭებო და გოგოებო ამ სასმისით პატარა სასმისით ბიძა შენის მოგონება იყოს დათა მაგარ პატივს გცემ იმიტომ რომ მაგარი ჯიგარი პიროვნება ხარ და დარწმუნებული ვარ ბიძა შენის უმაღლესი კაცი იყო მაგრამ რა სიზამ ღმერთსაც თავისთვის კარგებიობდა ბიძა შენის ხსოვნა იყოს ღვთის ძალი და მადლი არ მოკლებოდეს და ფარავდეს მას ზეციურ საქართველოში ერთოცხა აზე ხარ მაგრე თქვა აბა ჩემი მოდი ჰა შენ და გოჭო არ გაწუღო აშუაშია უბრალოდ არ მშიარა ჯერა რა მოგივლება მე გვიან იქნება ხო რავითა ჩვენ უკვეა ხო აბა მარტო ჭამეთ სხვა იმავე ხა განდურები სად არის ე ნახე რა ზევით იქნება უჯრაში მარწუს გემოიანი დარჩა? მიდი რა ნახე რა. წამო, წამო. პატარა კიდე ჩემს გაგაცნო. აუ, ამის ხანდაობაზე ალერგია მაქვს რა. დაცხი და ამაზე გაჭრება არ შეიძლება. წავიდა. უპოია რა. შევდა და აღარ გამოსულა. აუ! მუცელი ამტკივდა, ე? ჭირს. აუ! ტუალეტში მინდა. კირპიჩა ტუალეტში შეჭამა. ბიჭო, მეორე ტუალეტ არა გაქვს, ჩემი ძეთა შევეც. ბიჭო, სარდაფშია, მაგრამ ჯერ მე მინდა, ე? მაიცა. ე ბიჭო, სასი ხوارა. აბა მე რა ვხნა, პოზიციონი მიხო, წავიჭი და აჰ, ჩემი კარგი მომხარვა. დადი რა ისოში შეჭემა. სატარიო, სატარიო, დედა მოთხნული გასაგებია, სატარიო. ტოლეში მინდა, ტოლეში მინდა. ერთი გამოდი. აუ, დადი რა. ჭირს მოგწამოთ რამე? დაჭვირა. мама, ხო კარგად ხართ? აუ, შულო ვერ ვარ კარგად. ყო
კალკანალი სამსახურში აცხადებენ, რომ პანიკის საფუძველი არ არის დედაქალაქის წყალმომარაგების სისტემაში წყალი ყოველდღიურად ლაბორატორიულად მოწმდება და მოსახლეობას საფრთხე არ ემუქრება. შეგახსენებთ, რომ დღეს 6 ადამიანი მოიწამლა კიკეთში, სავარაუდოდ სასმელი წყლით. ამ დროისთვის 6-ვე დაზარალებული გენადი ჩხაიძე და თამახმელაძე და თოსულხანიშვილი ნონა ცავა ხათუნა სოიძე და მადონა სისოევა რესპუბლიკურ საავადმყოფოშია გადაყვანილი. О, Маргарита, чем озвирпасо, о, ну да мишали, мешене саскерас, моми ахлавди, чем осицацхале, ури да угаде, чем осаси мгерас. Урсар да вукте, шен си мгерас, вер да гинахве, шени твале пи. Мезвис мореши, გევზად ქცეული სრაფლად შევცურა და გემალები როდესაც პადი დასაჭერადა მეთევზეთევსა გამოგიდგები და ვიქცები ჩიდან მალხაზა სხვის უფსკრულიდან ამოფრინდები მაშინ ღოვლგან როგორც აჩრდილი უკან მოყვები არ მოგე Слава садме шорс да монастерши Ик монасната 15 хинкали мესამე магида Эда вергишвели месига чдеди Моцоварада виро Мечената на цаса Маш монастерши Сагмр Адгили гамицвали Мовис мехоле Шеснарана Да монастерши Сагмр дозивиздро Эрти 13. შენ რამდენი გაქვს? რა ხო იცი რომ მაინც ვერ მომიგებ რა. რამდენი გაქვს? 14. მოგიგებ. შანსი არა გაკლიკა. ჩემთვისაც მოგიგებს ბილეთის ყიდვა. იოცნებე, იოცნებე. კარგი რა ზაზა მეც მინდა. მე გსა შოპინგო და სამაიმუნოთ არ მივდივარ. ჯერ უნდა ჩავიდე, კონტრაქტს ხელი მოვაწერო, მე ბინა უნდა ვიშოვო. და კიდე მილიონი პრობლემა მექნება. შენთვის ვერ მოვიცნი მე. რა მოცმამიდა, ბავშვი ხო არ ვარ? ხო, აი ერთი ბავშვს ვის უტოვებ, ერთი მითხარი რა. დედაშენს დაუტოვოთ. თვითნევიანი ქალი არ გეცოდება რა. სამი დღით რა მოხდა? დედაჩემა 4 შვილი ისე გაგზარდა. პარიზში კი არა, კინოში არ ყოფილა ქალი. შენ სხვა დრო იყო ზაზა. ჩემთვის ისევ ის დროა. ხო? ბავშვს წავიყვანოთ. ხარჯა ჩემი ფულები რა გენაღლებარა.
შემიძლია. ნებდები? არა. აი. Саза. Хо. Что ро цахвад мяк марто викнеби, ари ечмиани? Ари кнеби марто. Ара? Ара. Хо, де. Хо, каргат. Вици ро сахши ер ари, чемтана? Хо. Эхла цава бахши. გამოიყვანს ბავშვს და სახში მოვა. ხო, დე. კაი. კაი. კოსი. კაი, დე. რა იყო? შპიონი. უყვარ ხარ ადამიანს და ნერვიულობს შენზე, რა გინდა? ხო, შენს კი ყვარვარ. აბა რა? ხო. მაშინ მეცმობდიგა პარიში. შენ რჩები თბილისში. მე არ გვეყობა 10 მარტო მემიდა. ამდენს ვერ შევჭამ. კარგი, იმ დღეს ზაზასთან ერთად 23 ვჭამე. როდის? აი ცუდად რომ გახდა კუჭი რომ ამოორე ცხეთ გახსოვს? აა, საწყალი რაფერია და. ნუ 10 მე 10 თქვენ ხო? ხო, რა ვიცი, კარგი. 20 ღინკალი და 2 ლიმონადი. მადლობა. რა კარგია, როცა ბევრს ჭამ და არ სუკდები. მაგარია ძალიან. ის ზაზა რა შვება, როდის ჩამოდის? ხვალ ჩამოდის. ორი თვე აღჭება, შემდეგ ორი წლით ისე მიდის. აუ რა კარგია პარიში თან ორი წლით. რა არის კარგი ცოლი თბილისში და ქმარი პარიში? ვიცი, შენ არ მიყავ ხო? არა, მე აღჭები ეს გადავწყვეტე. რატო? ბავში შედის წელს სკოლაში თან რა მოხდა? პარიში სკოლები არ არის? გოგო პატარა ჯერ თან უცხო გარემოში. აი ეს ეგზაზამ თქვა? ზაზამ და მეც. რატო არ მინდა ჩემი შვილი პიდარასტებში გაიზარდოსო? мама და ნერვიულობს მაინც. ეგ პიდარასტები არიან ყოველთვე 2000 ევროს რო გიხდიან ხელფასო ვერ უთხარი. აუ, ნუ ხარა შენეგეთი. ნაირი ვარ. ხო დედა. დედა შეპია. გოგოებთან არ ჩემებთან. ალექსანდრეს მე გამოვიყვან ბაღიდან, მალე მოვალთ. ნინასთან და მანჩესთან ერთად. აა ერთი წუთი საკრექშენდა. ხო ნანა დეიდა. ნანა? კი ნანა დეიდა. ჩემაჩოს რა საქმე? ორჯერ დღეში ჭამის შემდეგ დილას და საღამოს. ნახონდის. აუ როგორ ყვა შენ დედამთილს გადამოწმება, გუშინ არ ჩავაწერნე დანიშნულება. მოიცა გამოწმებს? რას მომწმებს? მართლა ჩვენთან ხარ თუ არა გამოწმებს? რა სისულელია. რა? ლიკა, ერთ კითხვაზე მეპასუხე, კარგი? რა გინდა? ბედნიერი ხარ? აუ, ცოტა ლაით რაღაცებზე ვილაპარაკოთ რა. ისედაც მორიგეობა მეწება მთელი ღამით. კარგი. რა ქვია? რამდენი წელი ხარ ლიკა? 23. შენი ქმარი სად არის? პარიზში. ჩუმად. ბავშვი არ დაიღუწოს.
ლიგა. ხო. საქმე მაქვს შენთან. გისმე. სანამ პარიზში წავალ, რაღაც მინდა გააკეთო. უფრო სწორედ, გაიკეთო. რა? არ ვიცი როგორ გითხრა. პირდაპირ მითხარი რა, ზაზა. ლიკა. ლიკა თქო. რა გინდა? შეეცადე რომ გამიგო. რა უნდა გავიგო, ზაზა, როგორ უნდა გავიგო? დამიჯერე ასია საჭირო ჩემთვის, ჩვენი ოჯახისთვის, ალექსანდრესთვის. ბავშვით ნუსპეკულირებ. კარგი. ჩემთვის. იქრო არ მეყოლები შეიძლება გავუშდე გესმის? როგორ უნდა იყოს ესეთი ავადმყოფურა და ჭვიანი არ მესმის? ალერგიული ხომ არ ხართ? არა. გონება? 23 წლის. აჰა. და საკონტაქტო ტელეფონიც. ჩემი ნომერი ჩაიწერეთ. 874-60-60-61. 61. ჩვენი სახელი? ზაზა. პაციენტის მიბრძანდებით. კმარი. რა არის რო? ანუ ქორწილი როდის გაქვთ? ქორწილი 6 წლის წინ მქონდა. ერთი. აი. თქვენ აქ დაგველოდეთ. თქვენ კი გამომყევით ვიზუალური დათვალიერება საჭირო. უკასრავად ეს აუცილებელია. მორა. მიხ დაბრძანდით თუ შეიძლება. უკაცრავად შეიძლება ჩემი საქმე არ არის, მაგრამ ვერაფერს ვერ ხვდები. რა გაინტერესებთ? გეტყვით. აქ ჩვენ კლინიკაში ქალიშვილობის აღდგენის დაახლოებით 7 ოპერაციას ვაკეთებთ კვირაში. პაციენტი როგორც წესი შობას მოყავს, ძირითადად დედას. გოგონა მალე უნდა გათხოვდეს და არ უნდა ქმარმა ეცოდეს, რომ მას წარსულში ვინმე ყავდა. ახლა ასეთი ოპერაციების კეთება ექიმებს სიამაყით აგვავსებს, თქო, ვერ გეტყვით. სიყალბეში მონაწილეობა არავის უხარია. უბრალოდ ბაზარზე არის მოთხოვნა და ჩვენს ფულს ვაკეთებთ. მე უკვე 10 წელია აქ მუშაობ.
დამინჯერეთ. ამ 10 წლის განმავლობაში ძალიან ბევრი საინტერესო შემთხვევა მოხდა. პაციენტი მოუღონია მომავალ დედამთილს. მე გიმჯერა რომ ქალიშვილობა ცხენზე შტომისას დაგარგა, მაგრამ ჩემი ჩემს ნამდვილად არ დაიჯერებს. წარმოიდგინეთ, პაციენტი მოუღონია ყოფილ მამამთილსაც. მეორედ ხოვდება და რა ჩვენ ოჯახმა დაუზიანეთ, ყველაფერს აღუდენთო. ერთხელ 43 წლის ქალი მომალგა. ხოვდები და ქმარს აუცილებლად ქალიშვილი უნდა ჩავგარდეო. მაგრამ თქვენი შემთხვევა მაინც ყველასგან განსხვავებულია. უბრალოდ მაინტერესებს აი ქორწინების წლის თავს აღნიშნავთ რაიმე ორიგინალური მეთოდით და პირველი ღამეს სული სიზუსტით გამეორება გინდა თუ რა შეასაკუთრე? ჩემი ქმარი უცხოა, ჩემიდის 2 წლით. მე აგრჩები. გასაგებია. კარგი, რა სიტყვით? ჩვენი ოპერაცია ხვალარა და ზეგ დილით რომ დავნიშნო. გახდა არ იყო აუცილებელი. გაზაფხული მოდის რა ცუდაშით მოთმოს ვისმოს ინდეს მისიქება გაზაფხულზე ქენი მეუღლე გუში გაფრინდა რა? კი. რატო დამირეკეთ? გეტყვით. ლიკა. საქმე იმაშია. რომ მას მერე რაც გაგიცანით. სულ თქვენზე ვფიქრობ. ისტორია გიყვართ? რა? ადრე. ძველ დროს. როცა მეფე სადმე დიდი ხნით მიდიოდა. ჭედელს ერთგულების ქამრის დამზადებას უბრძანებდა. ვერკენის ტრუსიკის. მერე ამ ტრუსიკს დედოფალს ჩააცვამდა. ზეთრკინის ბოქლომს დაადებდა და ამ ბოქლომის გასაღები თანვე ქონდა. მოდა ომობდა თავისთვის ნადირობდა არხეინად. დარწმუნებული იყო რომ მისი თავმოყარეობა და ღირსება საიმედოდ იყო დაცული. თუმცა ყველა ასეთ ამბავს ერთი და იგივე დასასრული ქონდა. მოხერხებული მჭედელი ყოველთვის იმზადებდა თავისთვის მეორე გასაღები. და სანამ მეფე დაბრუნდებოდა მე ვფიქრობ რომ შენი ქმარი სირია და ნაბიჯვარი და ასეთი უნდობლობა პასუხად მარტო ღალატს იმსახურებს ამიტომ ჩვენ მე და შენ აუცილებლად უნდა გქონდეს სექსი იმიტომ რომ ასეთ დასაცულ ჟანრის კანონის მეტყვის. და თან შენ მართლა გასაგიჟებლად
იმზებიერი ხარ. ტელეფონი რეგავს. ხო. ხო, დედა. გოგოებთან არ ჩემებთან. არა, დამაგვიანდება. Лашварца земзен шорстиви гастворцна да эскивим зэска экра гахоцна шекртами цадами сгулзенелнела дай пуршкана Слушай, гиквас? Аргами синжавс Мега гасинжа. Могецонеба. Шенни харе турхава чемо кмехана. Шенни харе турхава. Шенни харе турхава чемо რაც რომ ჩემთვის მოუცია მაღლიდან ღმერთს სიყვარული სიხარული მხოლოდ შენეც მხოლოდ შენეც სიყვარული სიხარული холод женет холод женет ой сурове води гопили га зигварули женатанерата სიცოცხლეში საფლავშია შენთან ერთად შენთან ერთად სიცოცხლეში საფლავშია შენთან ერთად შენთან ერთად